გული გალაქტიონებით გაგიჟდა. ერთხელ სადღაც წავიქეცი და სიცოცხლედ დამიჯდა. მე არ ვიცი კიდევ რამდენს გაუძლებს, რამდენ დილას, რამდენ ღამეს ან რამდენ დღეს მაჩუქებს. იქნებ გული სულაც სხვას მივაბარო. მინდა ყინვა სითბოს რომ შევადა, რომ მინდა ვნახო რა ხიბლი აქვს სიცივეს, მინდა ვიგრძნო, სად ვერ გადამიბირეს, ჩემს ტკივილზე, ჩემს ცოდვებზე, ასე რატომ იცინეს, სად დამზობეს, რა მაპატიეს, ან რა ვერ მოითმინეს. დამიბრუნეთ ჩემი გული, ვერ გაუგებთ, რატკინდათ. დამიბრუნეთ თქვენ ხომ მისი გაგონებაც არ გინდათ გნებავთ. Კიდევ გადაგიხდით ფულს, სადამდეც გავწვდები, მაგრამ მონა ურმოჭრილი. არასოდეს გავხდები. გონი სულიც გამიგიჟდა სადღაც დაქრის. მარტოა. ესე ცივი ოთახები ყველა სახლში რატოა? გული გავაქტიონებით გაგიჟდა. მე არ ვიცი ვინ. სადო. ვისთხო. ან აქ რამინდა. გული გავაქტიონებით გაგიჟდა.